Таргетсодине бодат картули от снебис храцелзе. Критикули медиа Ромар Копили. Омагалите таргетсодине бодат ром миллиардерис. Интересе бизгамо апеткда дзуэлиц элтагритс хуис хутиатас метицлис окрос монбавебели удзуэлиси сабаду сартриси. Аргетсодине бодат ром Иван Ишуйбма шекна рагаца типис кинокроника роца гадат хара ачара да гурия да атаслованы хэби шиятсура зваши. Упросорат холод изгетсодине бодат ром дидма квел мокметма шекна уникалури дендрологиури парки. Вергай гебдит раз даем сгауса амишемдек Батумис ботаникури баги да телис территория садац манес хэби гаатара. Вергай гебдит цианидис сакмис деталепс да сапатриаркос интригепс. Аргетсодинебодат, рогор институция чамогалибда эс сивце. Раз гуйкуэбиан мхдэлмтавреби сакутар самшоблозе, русетзе, этманетзе, рогор ашантажебен хелисуплебас, ромелиц мат мудмиват сакутари саргеблиствис игенепс. Аргетсодинебодат, рогор шеэзарда этманетс хелисуплеба да сапатриарко да рогор эртатариан самцухарот. Исэти зала добрый кмедебебис сахалисебаса да шепасебаши, рогор ицико магалитат хути эксе юлиси. Гетсодинебодат, холот исром сапатриарком имделит мревли кашуэттан литургиистуи шекриба да эро Нули пасе улобебис дацуистуис лоцва агавлина. Ромара медиа, арапери гетсодинебодат Иванишвилис рчеулис Иракли Гарибашвилис кахур кланзе. Мат гавленебзе, тавхедобазе. Арц имазе ром Маджид Гариби куэкнис премьер-министри асе улобит атаси лариса атевс да атаребс. Вергай гебдит, рамденджер шейнишна дедакалакис мэри Кахи Галадзе коррупциул гаригебебши. Магалитат имаши ром Тбилисистуи шедзенил автобусепши реалур пастан шедарабит 60 миллиони ларит метия гадахтили. Тарозе шдарчебода шемодебули исаечо контрактиц, ромелиц Галадзем, черкидев меробамде русул гигант Газпромтан гаапорма. Вергай гебдит, винарис Мурусидзе. Чинчаладзе. Рогор шиакмневина мат Иванишвилма морчили сасамартлос модели, ромелсац хвелаган кланад ицнобен. Гетсодинебодат холод исром эс мосамартлеби адре цуд сакмеевс акетебнен. Ахла ки карг сакмеевс акетебен. Аргетсодинебодат рогор шеизлеба сигадак из зварс мигмам опи уцеб гахте сарам холод гавлениан яраме дзалиям дидариц. Рогор шеизлеба магалитат ботасебис скандалтан дакавширебули ухерхули царсулис мконе пири гахтес тавари прокурори. Магалитат вигаца саркондес дипломи да гахтес асевем тавари прокурори. Арц изгетсодинебодат рогор хкондат асетеб суклеба сакмеебис сакутар сардапепши да сазогадоебриви тавшикрис адгилебши эрчият. Аргетсодинебодат, рогор шеизлеба, аргетсодинебодат, Мачаликашвилис трагедия, чартаудит сахелисуфлебо архебс да гетоднен ром сахелицифо усаптвоебис самсахурма царматебули спецоперация чаатара. Арц изгетсодинебодат, рогор упиребда уданашаулу туркмассавлебелс Мустафа Эмре Чабук сакартвелос хелисуфлеба гацирвас да арц исту рогор гаитацес ам куэкнис дедакалакис центридан. Азербайджанис хелисуфлебистуис арасасурвели журналисти Афган Мухтарли да Омараши Гахоули Михварес Миситави Дамкоц. Вергай гебдит Чакарашвилис сакмис деталепс, шеизлеба да кцоднодат ром ахалгазрда пегбуртели Мцхетис хидебидан твитон гадахта тави моигла. Саертот аргетсодинебодат зугдидели массавлеблис Ияк Эрзайяс амбави, равитаребаши гауцкда мас гули да равитаребаши мохта миси трагедия. Арц изгетсодинебодат ту вин рогор гахада поэт Изуя Дратияни изулебули ром цасулиго ам куэкнидан да дрес девнили статус Конода, датуна салари дисплело базе хом лапараки зедмети, ак нам дуилат дазуста би че гузлеа от патром, меди изгарше реалури дам нашаве би, ам саке цярда ищебне.
გეცოდინებოდათ, რომ ქვეყანაში დადის და უკვე თითქმის 1 წელია 9 მილიონს ხარჯავს ბადრიესებუა. Რომ ამ თემაზე შინაგან საქმეთა მინისტრის ყოველი შემდეგი კომენტარი უფრო და უფრო კომიკურია. Ვერ გაიგებდით გავრილოვის სამარცხვინო დღის თუ ღამის შესახებ. სახელისუფლებო მედია მოგიყვებოდათ ერთ მორწმუნეთა საინტერესო შეკრებაზე, სადაც ქართველ დეპუტატებს ამ კაცის პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში ჩასმა დიდ მიღწევას შეუფასდებოდათ. Არ გეცოდინებოდათ, როგორ დაკარგა იმ დღეს სახე ყველამ, ვინც ქართულ ოცნებას წარმოადგენდა. Პრემიერ გახარიას ხელმძღვანელობით, როცა რუსთაველზე შეკრებილ ანტისაოკუპაციო აქციის მონაწილეებს თვალები დასთხარა და ასახიჩრა. Ამის შემდეგ კი არ გეცოდინებოდათ, როგორ გადააგდო ივანიშვილმა ყველა, როცა პროპორციული არჩევნების დაპირება საერთაშორისო პარტნიორების წინაშე დადო და შემდეგ ჩააგდო. ჩართავდით სახელისუფლებო არხებს და შეიძლებოდა გონებოდათ, რომ დაჩი ბერაია მართლა მეამბოხეა, რომლის დარწმუნებას თვით ბიძინა ივანიშვილმაც კი ვერ შეძლო. დაგარწმუნებდნენ იმაშიც, რომ ორი პროფესიონალი მოქალაქე, ილიჩოვა და მელაშვილი, მოღალატია და რუსეთში მომუშავე ბიზნესმენი, ვინმე ხიდაშელი, გმირია. Ვერც ამ სიტყვებს მოუსმენდით სასამართლოზე, იმიტომ რომ არავინ გაჩვენებდათ. Საერთოდ ვერ გაიგებდით იმას, რომ საქართველოს ხელისუფლებას მეგობარი ქვეყნები, პარტნიორები ბევრს აკრიტიკებენ. Არ გეცოდინებოდათ, რომ მათი მისამართი დაწყებულია ფიქრი სანქციებზე. Ამოიღებდნენ პარტნიორების განცხადებებიდან თითო ფრაზას და გეტყვიდნენ, რომ ევროპა ბედნიერია საქართველოს მიმდინარე ამბებით. ამერიკის შეერთებული შტატები კი გვერდში უდგას პრემიერს, მაგალითად ისეთი სახელმწიფოებრივი მიდგომების გამოვლენისას, როგორიც იყო 5-6 ივლისი და მისი შემდგომი პერიოდი. Არ გეცოდინებოდათ, რატომ არ შევიდა პარლამენტში ოპოზიცია. Მედია რომ არ ყოფილიყო აუცილებლად, იფიქრებდით, რომ არჩევნები უხარვეზო წარიმართა. Ამაში დაგარწმუნდებდნენ, ვინაიდან ვერ ნახავდით არჩევნების დღეს კრიტიკული მედიის მიერ მომზადებულ, მაგალითად ისეთ მასალას, რომელსაც ახლა ჩვენ გაგახსენებთ. ქართული ოცნების ოფისიდან გირეკავთ ვახდენციის ფორმირებას, ვისაც 50 ლარი უკვე გადაეცა და თქვენთან ხო ყველაფერი წესრიგშია? კი, ყველაფერი წესრიგით, როგორც იყო ისე. ანუ 50 ლარი გადმოგეცათ? კი, ბატონო. კუთვნილი თანხა, რომელიც უნდა გადმოგცემოდათ, თუ გადმოგეცათ, მოგაწოდეს თუ არა? კი. რამდენი, 50 ლარი თუ 100 ლარი? 50. კი, მომწეს. ანუ ჩარიცხულია უკვე? კი, კი, გადმომეც, მადლობა. დილით, კი. დილით, ანუ სრულა ჩაირიცხა, ყველაფერი წესრიგშია. არ გეცოდინებოდათ, ვინაა ტრიტრი? Არც ანტონი. Ვერ გაიგებდით, რისი უფლება აქვს ივანიშვილის შვილს იმ შემთხვევაში, თუ კი მიიჩნევს, რომ ფეისბუქში მასზე დაწერილი ნეგატიური პოსტის ავტორი დასასჯელია. ნანახი გეკნებოდათ ბერას მხოლოდ კარგი ხარისხის კლიპები და რა ის, რაც ჩვენ ყველა ერთად მოვისმენთ. Всё так, я тебе не вижу, что я знаю, что я чай тебе. Да, да, тури, да. Да, вы же не знаете, где я, где я, что там или как я.
კრიტიკული მედია რომ არა ისე მოილხენდა პოზნერი თბილისში, მაშინ როდესაც თქვენ სახლებში იყავით გამოკეტილი რომ ვერც კი გაიგებდით. რუსული დელეგაცია იმღამე სიამოვნებით ბოლომდე შეირგებდა ელარჩსაც და ხაჭაპურსაც. ზოგადად თქვენ გეტყოდნენ რომ მიდიხართ დასავლეთისკენ და უცებ ისე ამოყოფდით თავს რუსეთის შორეულ გუბერნიაში რომ პროტესტიც შესაძლოა ვეღარ გამოგეხატათ. გეტყოდნენ რომ სწორ ადგილას ხართ და უკვე ძალიან გვიანი იქნებოდა. ისევე როგორც მაგალითად ეს მოხდა ანაკლიის პორტის პროექტის გაუქმების შემთხვევაში. თქვენ ვერ გაიგებდით როგორ ჩაიშალა ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროდასავლური პროექტი და როგორ ჩაშალა ის თანამდებობით შეგვიძლია უკვე ვთქვათ ხელისუფლება. რომ არა მედია ვერასდროს გაიგებდით რა ხდებოდა ნინო წმინდის პანსიონში. ეს კიდევ ერთი პასუხია კითხვაზე, რატომ ებრძვის ხელისუფლება და საპატრიარქო მედიას. იმიტომ რომ პანსიონში ბავშვებზე ძალადობდნენ, საპატრიარქო მალავდა, ხელისუფლებამ კი იცოდა და არ იძიებდა. იმიტომ ერჩიან სახალხო დამცველს მედიასთან ერთად, რომ არ გაჩერდა და ბევრი ბავშვი საფრთხისგან იხსნა. ამიტომ არ მოსწონთ მედია და უტევენ ყველა ხერხით. ხელისუფლებამ და საპატრიარქომ არჩევნებზე ისევ უნდა ითანამშრომლონ. ამიტომ ახლა ერთად უტევენ ჟურნალისტებს. წარმოიდგინეთ, თქვენ ხედავთ ქუჩაში ტაბლოს, სადაც ლარის კურსი კატასტროფულად ეცემა. თქვენ ხედავთ იმას, რასაც ჩვენ. მერე ჩვენ ამას ეკრანზე გაჩვენებ და გიყვებით მიზეზებზე. ვისი ბრალია ეს ყველაფერი? ხელისუფლება გიმტკიცებთ, რომ ქვეყანაში აღმავლობაა. ჩვენ კი მოგითხრობთ, რომ ეს ასე არ არის და ამაზე პასუხისგებელი სწორედ ხელისუფლება. თქვენ მაყურებელს გარწმუნებენ, რომ ჟურნალისტები უნდა გძულდეთ, რადგან მათთვის არასასურველ ამბებს ვაშუქებთ. ცოცავი ოკუპაცია. ხელისუფლება ხალხს ეუბნება, რომ მედია უნდა სძულდეს, ამას კიდევ ერთხელ ვიმეორებ. იმიტომ ხომ არა, რომ თავრობას საოკუპაციო ზოლთან ჩასვლაც კი უჭირს. ცოტა ხნის წინ საქართველოში უკრაინის პრეზიდენტი იმყოფებოდა. ზელენსკიმ თქვა, რომ ყოველდღე ჩადის საოკუპაციო ხასთან. შეგიძლიათ გაიხსენოთ, გინახავთ თუ არა ივანიშვილი შიდა ქართლში ან ენგურის ხიდთან. შეგიძლიათ გაიხსენოთ, მივიდა თუ არა დათა პაპა სამძიმარზე ღარიბაშვილი. სამაგიეროდ გვახსოვს, როგორ ჩამოყავთ გავრილობი და ლევლეშენკო. თქვენ გეუბნებიან, რომ უნდა გძულდეთ მედია, რადგან საქართველოში თავისუფლად გადაადგილდებიან სტუმრები რუსეთიდან, რომლებიც საქართველოს დანაწევრებას უჭერენ მხარს და ოკუპაციის შესახებ კანონს არღვევენ. თქვენ ვერასდროს გაიგებდით ამ ამბებს, თუ ივანიშვილი ტელევიზიებს გათიშავდა. დასასრულ. ვიდრე სტუმრები შემოგვიერთებიან, ერთსაც გეტყვით. თქვენ გეტყოდნენ, რომ ახლაც მეოთხე უკეთესი წელიწადია, რომ მეს მეოთხე წელიწადი დაუსრულებლად გაგრძელდება. გეტყოდნენ, რომ ეს ისაა, რასაც კპირდებოდნენ და კმაყოფილი უნდა იყოთ, რადგან მათ პროპაგანდისტულ არხებზე ყველაფერი ბწყინვალედაა. გავიხსენოთ მეოთხე უკეთესი წელიწადი ქართული ოცნების მმართველობის მეცხრე წელს. რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას და მისი ტემპების ზრდას, პირველ წელიწადს ეს იქნება ძალიან რთული. ამას შეიძლება საკმაოდ დიდი მოსამზადებელი პერიოდი. მე ვფიქრობ, რომ მეორე წელიწადი იქნება უკვე საგრძნობელი, საგრძნობლად უკეთესი. მესამე იქნება ის, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ამას უკვე საკუთარ ჯიბესა და საკუთარ ოჯახებზე იგრძნობენ. მეოთხე წელიწადი იქნება ძალიან კარგი. ახლა ეს ჩვენ რაც მოგიყევით ყველაფერი არ არის ძალიან მცირე ნაწილი ამისი, რაც მედიამ თქვენ შეგატყობინათ. უბრალოდ გვინდოდა, რომ ეს ყველაფერი თქვენთვის შეგვეხსენებინათ.